უკვე 10 თვე გავიდა მას შემდეგ, რაც პირველად ვთქვი, რომ მოკლედ წინაზე ისე გამოვიდა, რომ მიტოვებული სახლი ვიყიდე. იმიტომ რომ მიტოვებული სახლები ახალ სახლებზე უფრო იაფია. და იმისთვის, რომ 10 თვის შემდეგ ამ სახლში დარჩენა შევძლო, ძალიან ცოტა დავალება მაქვს შესასრულებელი. პირველი, მე მჭირდება სახურავი კარი და ფანჯრები, რომლებიც სიცივეს და წყალს არ შემოუშვებს ჩემ სახლში. სახურავი კარი და ფანჯრები უკვე მაქვს. მეორე, მე მჭირდება იდეალურად გალესილი კედლები. არ არის აუცილებელი, რომ სამალიარო სამუშაოები დასრულებული იყოს, მთავარია კედლები იყოს სწორი და სუფთა. ცუდი არის ის, რომ ხელოსანი, რომელსაც ჩემი სახლი უნდა გაელესა თეთრად, გაქრა. და მესამე, რადგან ჩემი საყვარელი ზამთარი მოდის, სახლში აუცილებლად უნდა თბილოდეს. სითბოზე გამახსენდა. იცით ცელსიუსმა რა მითხრა? ლინაკო ცელსიუსი კი გზავნის გამოწვევას. თუ შენ შეძლებ და დაეხმარები ხელოსნებს არისტონის პრემიუმ ქვაბის მონტაჟში, შენ ამ ქვებს მიიღებ საჩუქრად. ცელსიუსი პრემიუმ იტალიური ბრენდის არისტონის ოფიციალური და ექსკლუზიური წარმომადგენელი და სერვის ცენტრია. ამიტომ ახლა ლინაკო გაიყოფა ორ ნაწილად, ერთი გააგრძელებს აქ სამუშაოებს, რომ სახლი მოვამზადო ამ ყველაფრის დასაწყებად. მეორე კიდე ცელსიუსის შოურუმში წავა, რომ მათი პროდუქტები დაათვალიეროს. თან ზუსტად ამ არისტონის ქვაბებზე 30 ნოემბრის ჩათვლით წლის ყველაზე დიდი ფასდაკლება აქვთ.